ფრონტის მიმოხილვა 14 ივლისისთვის გვიან ჩავიწერ დღეს. ესე იგი ხერსონის მიმართულებაზე ზუსტად ისეთივე ამბავია როგორც ბოლო ერთი კვირა, ანუ არაფერი სიახლეები, არ ვიცით ყოველ შემთხვევაში რა ხდება, შეიძლება რა მეხდება. მაგრამ არ ვიცით. პიცი ხატკიჟერები არ ის მიმართულებაზე ხო დღეს არაფერი. აი აქეთ რაბოტინოს მიმართულებაზე ეს ამუშავე. რაბოტინოს მიმართულებაზე კიდე წინ გადანაცვლდნენ უკრაინელები და რა ვიცი პეტრენკო იძახის მეო ინფორმაციები მაქვს უფრო მეტის შესახებო. მე არ მაქვს, მაგრამ ნუ პეტრენკოს უფრო მეტი აქვს ხოლმე ყოველთვის. ხო და ამიტომ ნუ აი ანუ ეს წინ წაწევა ზოგადად აი მას უნდა დააკვირდეთ ხოლმე რა, ეს ამოფსებას რო აკეთებს მინდვრის ამოფსებას, ეგ არაფერს არ ამოფს რა, გუშინ თუ აქამდე იყვნენ, ესე იგი ესე იყო. და პროსტა გააფერადა, რომ გამოეჩინა რომ კაია. მაგრამ აი ამ კუთხის აღება მნიშვნელოვანია ხომ, იმიტომ რომ ბოლოში დამაგრებული არიან ხოლმე, ან იბომბება, ან რაღაც ეგეთი და პატარა მატება მოკლედ არის, მაგრამ არა ისეთი რომ რამე. აქ იმისი ნესკუჩნეს მიმართულება შევარქვი ეს არა იმიტომ რომ მიმართულება დაიმახსოვრეთ, მე შეცდომას ვაკეთებ განზრახ, ანუ მიმართულება ნიშნავს იქით, ანუ რაღაც ის უნდა ერქოს ტარამლინავკას მიმართულება, უბრალოდ სახელი მომწოს ნესკუჩნეს. აქაც რავი, აი ღამეო ბრძოლა იქნებაო იმან პეტრენკოს უყურე, არ უყურებ ხო მე ვერ უძლებ, მაგრამ ეხლა უყურე. აქ არაფერი ისეთი, ეს დილანდელია რაღაც რუსებმა გაასწორეს ტყე რა, ანუ ესე იყო და ძირითადად დაზუსტება ეს, უბრალოდ დააზუსტა პეტრენკომ რომ აქ არიან, არაფერი მატება მან და არ არის. კლიშევკას მიმართულებაზე ხდება საინტერესო ის, რომ უკრაინელებმა ძალიან სერიოზული წინსვლა გააკეთეს, ეს ჯერ კიდევ გუშინდელია, ოღონდ დღეს დახატა ამან, რომ ეს ტყე აიღეს, იმში ამ ტყეში კიდევ უფრო შემოსულები არიან, ანუ აი ამ ასე არიან, აი ასე უკრაინელები. მე რაც ვიცი, ამასთან დაკავშირებით ვიცი, რომ ამასთან იბრძვიან. რაღაცა ქვია, ვადა კაჩკა თუ რაღაც. ხო და გავიმეორებ, დილას ქონა ტანკი, რომელიც აქ დაზიანდა, მოკლედ აქ ყველგან ბრძოლაა რა სინამდვილეში. ხო და ზოგადად ეს კარგი შედეგია უკრაინების მხრიდან, აქ ერთი ტყე აიღეს, ტყის ხაზი, რომელიც კიდე უფრო ალყაში აქცევს კლიშევკას. მაგრამ ნუ აი ყოველდღე პატარა ნაბიჯები გამოდის რა. როგორც დადგა ჩვენეთ, კლიშევკას დაბლობია, ანუ აქ ზევიდან ქვევით უყურებენ უკრაინელები. დღეს მე დო ვიდეოც ტელეგრამზე ჩანს, როგორ გამოიყურება აქედან უყურებს ტიპი, როგორ გამოიყურება კლიშევკა დაბლობში. დალშე რა ხდება ბერხიკასთან, არაფერი აქეთ. კრემინას ტყეებში არაფერი არ ხდება. ხო, სხვა დროს ის ადგილი სულ საბრძოლო ადგილია ხომ, და გამახსენეთ, რომ ეს ადგილი არის აქ, აი ეს ანძა, რომელთანაც ჯერ რუსები ბევრი მოკლეს, მერე რაღაცა, აი ეს არის აქ, იმ დღეს რო ვეძებე ბევრი. კრემინას ტყეებში არაფერი არ მოხდა. აქაც გუშინდელი მდგომა თუ დილანდელი რავი, არა გუშინდელი, დილას რო ჩავწერი, ესე ჩავწერი ხო? იგივე მდგომარეობა რაც ეხატა, ანუ სინამდვილეში პროსტა ესე არა, გასულები არიან რუსები იმ ტყის ბოლოში, ამ ტყის ბოლოში აი ამის აღება მნიშვნელოვანი იქნება, აღებული აქ თუ არა არ ვიცი. ამიტომ ჩავთავოთ რომ ესეა. და დავინახავთ ხვალზე რა იქნება. რამდენად ანუ პეტრენკო მილაპარაკა რომ მეო აქეთ შეტევას ხედავო, შეიძლება მე არ ვიცი. ხო და ზოგადად აქ აი ეს ჩანს რა, რამდენად ბლეფია ეს მიმართულება. იმის მიხედვით რამდენად ნელა იულიან და რამდენად სინამდვილეში არც ერთ დასახლებულ პუნქტს არ შეეხებიან, გამოჩნდება რამდენად ბლეფია და რამდენად პროსტა რუკაზე გაწითლებები უნდათ. მართლა თავისი ხალხისთვის, ანუ პეტრენკოს რუკაზე შეიძლება არა, მაგრამ თქმაა რომ აი ყოველ დღე ვიბრუნებთ 3 კილომეტრს, აი რა მაგრები ვართ. და ნუ არის რა თავისი ლოგიკა. პოლიტიკური ნუსებიდან დღეს რა ხდებოდა, ისევ ლაპარაკობდით იმაზე, გადამდგარ გენერალზე, დავდე ვიდეო, მოკლედ ეგრე გამოვიდა რომ იმ ევრონიუსში რომ მივედი, საღამოს მივედი და კაკრას შეჯამებასავით გამოვიდა
ყველა დანარჩენი ინფორმაციის, რაც რამე ხდება არა უშუალოდ ფრონტთან დაკავშირებული. Da da shearebuli mak Facebook-ze da tu shekhedavt im videos ragats ert 12 tsuti momtses talaparago da 12 tsuti vilaparaki. Dges u es iqo velodebit, rodis anizulebuli. Albat kide ert tve gagzeldeba esa, es ekhla ro dges ro fikrobdi, albat ro gadatvli samtves daitoeben da ai agvistos bolosken, nu an urtvenakhs. Rats ikneba, ikneba printsipit sadme sheuteven da manamde midis es დღეს ახა მიდევს ტელეგრამზე დიდი კოლონა გაანადგურეს რეზერვი მიდიოდა სადღაცას რუსული და გრუზავიკებზე ქვეითი ჯარი თავის შეერაღებით ყველაფრით გაანადგურეს უკრაინა და ესე რა რაც უფრო მტერს ამოძრავებ უფრო დაიჭერ მოძრაობაზე და თუ არტილერიაში უგებ ნელა ნელა გამოფიტავ და ნახოთ საწავა სულ ეს იყო